როგორც მოგახსენეთ, მე საოკუპაციო ხასთან, საოზოლთან იმყოფები. აქ ბიჭები მწვა შეწავენ საოკუპაციო სულთან და ახალწელს აღნიშნავენ. და სულ რამდენიმე წუთში ახლა აქ ჩამოივლის რუსების რეიდი, ხო, მანქანა? რუსი სამხედროების მანქანა, რომლებიც თავიანთ საზღვარს ამოწმებენ. მე საზღვარი მალე მოიშლება და რა შეამოწმებენ არ ვიცი, მაგრამ აი აქ წვადი შეიწება. აქაც წალამზე იწება. მანდაგი ხოდეს რაღაც წალამი და ისე მანდ როყრი. აი მოდის. რუსების მანქანა მოდის, ამოწმებენ საზღვრის მიმდებარე ტერიტორიას. საოკუპაციო ზოლთან. თქვენ ხედავთ. პატრიციამლო მეგობრებო, 1 იანვარია 2020 წლის პირველი დღე. აქ ჩამოივლის ახლა ეს მანქანა. ესეც რუსების სასაზღვრო მანქანა. ესე დადიან და ამოწმებენ ეგრეთ წოდებული საზღვრის უსაფრთხოებას. კიდე ერთხელ გილოცავთ ახალწელს. მრავალ ახალწელს დასრებოდით. ოღონდ აი ამ ღობის გარეშე. ბენიერები ერთიან საქართველოში.